მიდისა უსნელისა უფროსა გუფეულისა დიდებულისა დედოფლისა ჩვენისა ღვთისმშობელისა და მარადის ქალწულისა მარიამისა და ყოველთა წმინდათა უხსენებელთა ავლიპისი და ურთიერთა არზაღოლი ცხოვრება ჩვენი ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა შევედროთ. Рамы ту шен харме упем шидобиса да мацхвари султа ჩვენთა და შენ და დიდებას აღვავლენ მამისა და ძისა და თმილისა სულისა ათ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. გერდნე პროჩიმ Олна цмида оптишо вело, гуацхомен учве. Прокимен глаз четвертый, Иисус младенец Иисущих совершил еси хвалу.